საღამოშვიდობისა. ჩვენ უყურებთ გადაცემა მათემა, მეცნიერება ცოდნა სწავლება, რომელიც გადის ახალი საქართველოს ეთერში და აი ეს გადაცემა თქვენ შეგიძლია გვეძიოთ სიკვდილის 269 არხზე, კავკასიის 32 არხზე. ასევე შეგიძლია უყუროთ ამ შეგადაცემას მაი ვიდეოს სახით, ხოლო გადაცემის დამთავრების შემდეგ რაღაც 1-2 საათში უკვე ჩაწერის სახით გადაცემა იტვირთება YouTube-ზე და YouTube-ის სამი სამართო საძიებო ფანჯარაში თქვენ აკრიფავთ ახალ საქართველოს მათემას და მონახავთ აი ამ გადაცემას. ჩვენ ფაქტურად ვიმყოფებით აი ეს პოსტტრამვულ პერიოდში, რომელიც ჩვენმა საზოგადოებამ მიიღო აი ამ განვითარებული მძიმე მოვლენების ფონზე, რომელიც გახლავთ 13-14 ივნისის წყალდიდობის გამო და ფაქტიურად დრო შეიძლება იყოს ესე ვთქვათ გურნალიც და ამავე დროს შეიძლება დროც აღარ გქონდეს, იმიტომ რომ დადგა ისეთი პერიოდი, რომელიც ყველაზე უფრო აქტიურია საქართველოსთვის. ამ პერიოდში ძალიან ბევრი ღონისძიებები ტარდება, მოიხსენებათ რომ აი ამ აგვისტოში უკვე დაგეგმილი არის საერთაშორისო დონის მატჩის ჩატარება ევროპის ჩემპიონისა და დაუშვათ თასის ჩემპიონს შორის, ხოლო მანამდე კიდე ივლისის ბოლოში დაგეგმილი არის დიდი ფორუმი, ფესტივალი, აი ამ სპორტული ახალგაზრდული ფესტივალი, ხოლო ივლისის დასაწყისში მოგეხსენებათ ჩვენთან უნდა ჩატარდეს ძალიან ძლავრი სამი საერთაშორისო კონფერენცია და ჩვენ ზუსტად გვაინტერესებს ამასთან დაკავშირებით რა კორექტივები შეიტანა აი ამ წყალდიდობამ, როგორ უყურებს ის ხალხი, რომელიც აი გამზადებული იყო საქართველოსი უნდა ჩამოსულიყო, ხო არ არის საფრთხე რამე აი ამ ღონისძიებების დაგეგმილი ღონისძიებების ჩატარებისა და ამასთან დაკავშირებით ჩვენ დღეს სტუდიაში ვყავს სტუმარი, საქართველოს მათემატიკოსთა კავშირის პრეზიდენტი, ფიზიკა-მათემატიკის მეცნიერებათა დოქტორი, პროფესორი ბატონი როლანდ დუდუჩავა. ბატონი როლანდ დუდუჩავა არის იმ საორგანიზაციო კომიტეტის თავმჯდომარე, რომელიც მიჯნით სამ დიდ საერთაშორისო ფორუმს უმასპინძლებს. ეს არის ხუმბოლდტის კლუბის შეხვედრა, ეს არის აიოტას კონფერენცია და არის საქართველოს მათემატიკოსთა ყოველწლიური კონფერენციას. და ამასთან დაკავშირებით ბატონო როლანდ, რა გავლენა მოახდინა, როგორ ადადებითია ან როგორი ხრით იმ უკაცრავად იმ წყალდიდობამ, რომელიც საქართველოში მოხდა? არის ამ საფრთხე, რომ ეს გონიზებები ჩაიშალოს? არა, ამ საფრთხე ჩემს აზრით არ არსებობს. რასაგულებ ამ დაამძიმა სიტუაცია გარკვეულ პერიოდში ბევრი ჩვენი სტუმარი იწერება და კიდევაც ძალიან ბევრმა გამოთქვა სამძიმარი, რასაგურებია. ამას კვერც ვერაულიდი, იმიტომ რომ სოფლიოს მრავალ ქვეყანაში თითქმის ყველა საინფორმაციო საშუალებები ძალიან დიდ დროს უთმობდნენ აი ამ მოვლენას და ყველა საქმის კურსში არის. ჩვენ მივიღეთ მრავალი წერილი, რომელშიც სამძიმარიც არის გამოთქმული, წოხილიც არის გამოთქმული და შეშფოთებაც, რომ ხო არ შეუშდეს ეს ხელს აი ამ კონფერენციების მომზადებას და ჩატარებას. ჩვენ ისინი დავამშვიდეთ, იმიტომ რომ იმ ინფრასტრუქტურულად ეს არ შეხებია არც ერთ კონფერენციის ადგილს, პირდაპირ შეხებაში არ არის, რასაკვირველია ეს სამძიმებს მდგომარეობას გარკვეულწილად ართულებს. მაგრამ თუნდაც იგივე სატრანსპორტო პრობლემაა, იმიტომ რომ სატრანსპორტო კვანძები არის ასე ვთქვათ გადატვირთული. მაგრამ იმედი გვაქვს, რომ არსებით გავლენას ეს ვერ მოახდენს ამ კონფერენციების ჩატარებას. ამ კონფერენციებს ჩვენ ემზადებოდით უკვე 1 წელიწადზე მეტი არის, თითქმის 2 წელია გადაწყვეტილი ამ კონფერენციების ჩატარების შესახებ მიღებული იყო. ერთ-ერთი კონფერენციის ბანგალორში ჯერ კიდე 2013 წელს და ნუ ჩვენ მას შემდეგ ემზადებით და საკმაოდ კარგად ასე ვთქვათ ვართ მომზადებული, რომ ამ ვერ უნდა მოახდინოს გავლენა არსებითი ჩვენს. Ну, может, арцец უკან არ წაუღია თავისი სურვილი გამოსულიყოს მოხსენებლები იმავე შემადგენლობით, შეიძლება უფრო მეტის შევარტებით, მოდიან კიდეც, არა? დიახ. მე მგონი არის გარკვეული, ასე ვთქვათ, солиდარობის გრძნობაც, გარკვეული солиდარობის გრძნობაც გაჩნდა, რომ ისინი ჩამოვიდნენ ახონ ადგილზე და ადგილზე ასე ვთქვათ, გაეცნო სიტუაციას. მაგრამ მე არც ერთ შემთხვევაში არ ვიცი, რომ აი ამ სამი კონფერენციის რომელიმე მონაწილეს აი ამ მოვლენების გამო შეშინებოდეს და უარი ეთქვას.
ასეთ შემთხვევაში? ხო არ მეშლება, ხო არ არის კიდევ მოლოდინი იმისა, რომ პირიქით სტუმრის სტატუსის დონის აწევა მოხდება და შესაბამისად შეიძლება უფრო წარმოადგენლობითიც კი გამოვიდეს მონაწილეთა, ესე ვთქვათ, ეს სამსებით შესაძლებელი არის. ჩვენ ახლა უკვე ძნელი არის იმის განსაზღვრა რა მოახდინა გავლენა, მაგრამ ჩვენ ღებულობთ რასაკვირველია კიდევ, თუმცა ჩვენ ისინი გაფრთხილებული ხავდა რომ უნდა ჩაწერულიყვნენ ადრე ამ კონფერენციაში მონაწილეობისათვის, მაგრამ ჩვენ ბოლო დღეებში ღებულობთ მსურველების, ასე ვთქვათ, გამოთქვამენ სურვილს, რომ ჩამოვიდნენ და ну я хлар ვიცი, მაგრამ შეიძლება ეს ამის солиდარობის გამო არის, მაგრამ ну რიცხვი იზრდება რასაკვირველი მონაწილეობა. და კი არ კლებულობს, პირიქით იზრდება. და როგორია ყურადღება ადგილობრივი ხელისუფლების მხრიდან იმ ორგანიზაციების, რომელსაც ხელს გიწყობენ აი ამ კონფერენციების ჩატარებას? და ესე იგი, მთავარი ორგანიზატორი, როგორც თქვენ ბრძანეთ, არის საქართველოს მათემატიკოსთა კავშირი ამ სამივე კონფერენციის. მაშინ ცოტა დაწვრილებით ვიტყვი რა არის ეს. ერთი არის ქვია ჰუმბოლდტ კოლეგ, ეს არის ჰუმბოლდტის ფონდის წევრების კონფერენცია. ეს იმართება სხვადასხვა ქვეყნებში, საქართველოში იმართება მეორე ჯერ, ერთჯერ იყო ჩატარებული ესეთი უფრო მცირე მასშტაბის, ახლა უკვე დიდი, უფრო გაცილებით უფრო დიდი მასშტაბის კონფერენცია. ეს არის ჰუმბოლდტის ფონდი, თქვენ კარგად მოგეხსენებათ, ის ირჩევს ახალგაზრდებს 40 წლამდე, აფინანსებს მათ მუშაობას გერმანიაში და შემდეგაც წლების განმავლობაში მე პირადად ერთ-ერთი პირველი ჰუმბოლდტის სტუდენტი ვიყავი. 81 წელს ჩავედი პირველად გერმანიაში, გავატარე 2 წელი საერთო ჯამში აი ჰუმბოლდტის ფონდის დაფინანსებით და შემდეგაც არ წყვეტენ ისინი კავშირს თავიანთან, ასე ვთქვათ, ჰუმბოლდტის კლუბის, ჰუმბოლდტის ფონდის წევრებთან. ჩვენ მაინც ვითვლებით ჰუმბოლდტის ფონდის წევრებად თითქმის ჩვენი სიცოცხლის განმავლობაში. საქართველოს ასეთი არის 38-მდე წევრი. ეს ხათაშორის საკმაოდ დიდი ციფრია, იმიტომ რომ არც ჩვენ მეზობელ ქვეყნებში, ახლა რუსეთს თუ არ ჩავთვლით, ის დიდი ქვეყანა არის. აზერბაიჯანში, სომხეთში გაცილებით ნაკლები არის ჰუმბოლდტელების რიცხვი. ჩვენ ჩვენი კლუბიცა გვაქვს და აი ახლა უკვე ფართო მასშტაბიანი შეხვედრა. ეს ინტერდისციპლინარულია, არ არის ეს მხოლოდ მე პირადად მათემატიკას წარმოადგენ, მაგრამ აი ეს კონფერენცია არ არის მხოლოდ მათემატიკოსებისთვის. იქ მონაწილეობენ არქეოლოგებიც, აი ბატონი დავით ლორთქიფანიძე რა? ლორთქიფანიძე დიახ, ის ერთ-ერთი ეს არის ორგანიზატორია დავით ლორთქიფანიძეც. ჯონია ფაქიძე ენათმეცნიერებით მონაწილეობა რასაკვირველი არის. ალეკო კარტოზიაც არის ერთ-ერთი ორგანიზატორი და ერთ-ერთი ინიციატორი. აი 4 ასე ვთქვათ ორგანიზატორი ვართ აი ამ ჰუმბოლდტის. ტერმინიც არსებობს ხო, ჰუმბოლდტიანელებიო? ჰუმბოლდტიანელები დიახ, ჰუმბოლდტიანელები, ესე ყოფილი ჰუმბოლდტის ასე ვთქვათ სტუდენტიანები. აი აქ კიდევ ჰუმბოლდტის სტიპენდიებში კიდევ ორი ასე ვთქვათ არსებითი ორიგე რა სამიც არის ასე ვთქვათ გრადაცია არის ჩვეულებრივი ჰუმბოლდტის სტიპენდიები. მე მინდა რომ ჩვენმა მაყურებელმა ცოტა უფრო ღრმად გაიცნოს. აქ ჩვენ საუბრობთ ჰუმბოლდტზე, არა? ალექსანდრ ფონ ჰუმბოლდტის სახელობის ფონდია, იმიტომ რომ ცნობილი იყო რომ მე-19 საუკუნეში ის და მისი ძმა ერთად ძალიან ცნობილი პიროვნებები იყვნენ და განსაკუთრებით და ბატონ ალექსანდრ ფონ ჰუმბოლდტზე ამბობენ, რომ ეს მე-19 საუკუნის არისტოტელე არის და ამასთან დაკავშირებით ჩვენ პატარა ვიდეო რგოლები გვაქვს მომზადებული, რომელიც ესე ვთქვათ მოვიძიეთ ჩვენს ინტერნეტ სივრცეში და მე მინდა ვთხოვო ახლა ჩვენს ტექნიკურ ჯგუფს, აი პირველი ვიდეო რგოლი გაუშვას, აი როგორც ხედავთ ახლა რას მოღვაწეობდა და რას სფეროს ეხებოდა ჰუმბოლდტის ესე ვთქვათ მოღვაწეობა და რამდენად ფართე იყო ეს იგივე რა ქვას აი ძველ კონტინენტზე და ახალ კონტინენტზე, რომელსაც ეხმაურებოდა ფაქტურად ამერიკის შეერთებული შტატების ასე ვთქვათ ამა დაფუძნებლები, სიმონ ბოლივარის იყო ნახსენები, ჰუმბოლდტმა იცით რომ ესე იგი იყო ძალიან დიდი მოგზაური და სწავლობდა ესე ვთქვათ ახალ ქვეყნებს განსაკუთრებით. აი ნახეთ სადარ გერმანიაში არის დაბადებული, მეგონი აღმოსავლეთ გერმანიისკენ რა, და აი მისი მოგზაურობა ვენესუელა, კარიბის ესე ვთქვათ ზღვის კუნძულები, დიახ, დიახ, ეს წლები და ვისთანაც ერთად ახლა ვოლანტარ ერთად მონაწილეობდა ამ ექსპედიციებში. სხვათა შორის ეს ძალიან ცნობილი
Maya's Because Humboldt invented these maps, scientists began to see patterns in the life and the types of life present in certain places, and he became a pioneer in the visual presentation of scientific data. These discoveries and measurements were critical to what made him such an important scientist. Until Humboldt, scientists who described new plants and animals did not clearly see the Humboldt. He, like another sun, illuminates everything I behold. Today, although Humboldt is known and revered by small communities of scientists, he is almost terrified by many of us. Մե ախլա არ ვიცი ზუსტად შე მე მგონი მეტია გაცლები და ჩემ დროს 90-იან წლებში როდესაც მე ვიყავი ჰუმბოლდტის სტუდენტი ყოველწლიურად ეწოდენ 500-მდე ახალგაზრდას აჰა სრული დაფინანსებით ასე ვთქვა ყოველწლიურად და ესე იგი ამაზე უამრავი მილიარდები იხარჯება გერმანიის მთავრობა ამისთვის არ იშურებს თანხებს და ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის თქვენ წარმოიდგინეთ ახალგაზრდა ადამიანები რომლებიც არიან ისინი ხო არჩევენ ამ სპეციალურად ყველაზე აქტიურ პიროვნებებს მეცნიერებაში ჩაყავთ გერმანიაში ისინი მუშაობენ ადგილობრივ მეცნიერებთან უამრავ იდეა ჩააქვთ უამრავ იდეა იქიდან მოაქვთ და ეს კავშირები ხო მთელი სიცოცხლის განმავლობაში გაყვება და ამან გამოიწვია გერმანიაში გარკვეულწილად ამან რასაკული ძალიან დიდი გავლენა მოახდინა მეცნიერების დონეზე გერმანიაში Тоест танха, как сказать, ткула არის ხარჯებოდა ნამდვილად და ხო, ეხლა ტექნიკურ ჯგუფს ხოს მეორე ვიდეოც მივამატოთ იქ ხმის გარეშე არის და ძირითადად ჩვენ ვილაპარაკოთ რუსულად არის და მე მგონი ჩვენი მაყურებლების უმრავლესობა ვისაც აი რუსული ის ალბათ ძალიან არისტოტელეოს და კარგად გაიგებს და კაც საინტერესოა გარდა იმისა რომ დაუშვათ ახალგაზრდა მეცნიერებისთვის არა სტიპენდიას აწესებს არა არსებობს კიდე პრემია ჰუმბოლდტის პრემია იბო თქო გრადაციები არსებობს დიახ ვაი მაგასთან დაკავშირებით ას გეტყვით არის ჰუმბოლდტის პრემია. ჰუმბოლდტის პრემია არის და ჰუმბოლდტის პრემია არის გაცილებით მაღალი დონის იქ ხელფასები, ვთქვათ, რასაც უხდიან ჰუმბოლდტის პრემიის ლაურეატებს, უფრო მეტიც არის ვიდრე ადგილობრივი პროფესორების ხელფასი, გაცილებით მეტია. და ეს მეცნიერები აქ უკვე ასაკი შეზღუდული არ არის. და იწოვენ უკვე შეიძლება 70 წლისაც იყოს ადამიანი 80-საც იყოს მიტანებული იწოვენ მას გერმანიაში და უქმნიან ყველანაირ პირობას
ეს ფაქტიურად არის პრეზიდენტაჯო ერთი წლის განმავლობაში. ისინი მუშაობენ. მაგრამ თქვენ უნდა ჩახვიდეთ, ესე იგი თუ ხართ, ესე იგი ფაქტიურად აი პრემიის ლაურეატი, უსათუოდ გერმანიაში უნდა ჩახვიდეთ, იქ უნდა აწარმოოთ კვლევები და ფაქტიურად მე მგონი ეს ძალიან კარგი მიგნებაა თქო გერმანიის მთავრობის. ცნობილ მეცნიერებს იწევს გერმანიაში, აფინანსებს, რა თქმა უნდა და ის მეცნიერი მერე გადასცემს თავის ცოდნას გერმანიის ესე ვთქვათ უნივერსიტეტებში. ახალგაზრდებშიც იგივე ეფექტია, მაგრამ აქ ეს უფრო კონცენტრირებულია. საგულე აღგაროცაც გამოცდილი მეცნიერი 50 60 70 წლის ჩადის იქ ის გაცილებით უფრო მეტის გადაცემა შეუძლია მას ახალგაზრდებისთვის ადგილზე და ნუ ეს მოთხოვნა არ არის ეს ბუნებრივად ხდება და ძალიან კარგად არის ორგანიზებული ისინი არავითარ ზეწოლას არ ახდენენ ადამიანს რომელსაც ამ პრიზს ანიჭებენ არაფერს პირიქით ეს ყოველნაირ პირობას უქმნიან რომ მან თავისუფლად იგრძნოს თავი და თავისუფლად გადასცეს ეს თავისი ცოდნა და თავისი გამოცდილება ახალგაზრდებს ძალიან კარგია ჩვენ საქართველოდან 4 ასეთი პრემიის ლაურეატი ყავს და წელსაც მე გვი დაჯილდოდა. აი ეს მეოთხე არის სწორედ ბატონი დავით ლორდკიფანიძე, რომელმაც ეხლახან მიიღო, ეხლახან დაიწყო ასე ვთქვათ გერმანიაში მოღვაწეობა აი ამ ამასთან დაკავშირებით. მანამდე იყო კიდევ ვენათ მეცნიერებაში ბატონი თამაზ გამხრელიძე იყო, ბატონი დავითის мама იყო ადრე და ერთი მათემატიკოსი იყო თემური ფირაშვილი. მაგრამ 10 წლის წინ იყო ისიც ჰუმორის პრიზის ლაურეატი. და აქაც მე მგონი ჩვენ აღვნიშნოთ, რომ კიდევ ერთი დონის პრემია არსებობს უკვე ჰუმბოლდტის პროფესორას უძახიან და ეგ ფაქტურა ინსტიტუტს უხსნია რა კაც ნამდვილადაც ვიცი ჩვენ 5 მილიონი ევრო არის რამდენადაც ვიცი გამოყოფენ ხოლმე 5 მილიონ ევროს და ეს ინსტიტუტის გასახსნელად და ეს დვალს აქვს ამჟამად მიღებული ეს პრემია. ასე რომ ჩვენ ასე ვთქვათ 5 ლაურეატი ყავს ესეთ მაღალი დონის ჰუმორის თითქმის ყველა გრადაციაში. დიახ, დიახ, თითქმის კი არა ყველაში. მე მინდა ჩვენმა მაყურებელმა მიაქციოს ყურადღება და ხელისუფლებამაც მიაქციოს ყურადღება. ესე იგი რა ესე ვთქვათ რუდუნებით ეკიდება ერთი თავის დიდი მოღვაწის სახელს გერმანიის მთავრობა. ხოთაშორის ეს ფონდი შეიქმნა ისე წინა მე-19 საუკუნეში, მე მე-20 საუკუნეში ეს რაღაც მოვლენები რო იყო, მეორე საუკუნე ომი რო იყო და მსოფლიო ომი იყო, შეწყვეტილი იყო და მე ადენაურმა სპეციალური გადაწყვეტილებით აღადგინა აი ამ ფონდის საქმიანობა და შეხვე წარმოიდგინეთ რამდენად პოპულარულია ხოთაშორის და მიიღო ჯილდო, გახდე ჯერ სტიპენდიანტი, მერე დაუშვათ პრემიის ლაურეატი და მერე იყო დაუშვათ პროფესორი და აი ამ ჰუმბოლდტისა, ეს არის ძალიან დიდი პატივი და აი ამას უფრთხილდება მე მგონი მსოფლიოს ნებისმიერი ქვეყნის მეცნიერი და შესაბამისად, როდესაც აი ეს კლუბის შეკრება დაუშვათ ხდება საქართველოში, ეს ძალიან დიდი პატივია და მე მგონი შესაბამისად საქართველოს ხელისუფლებამაც სათანადო ყურადღება უნდა გამოიჩინოს აი ამ დიდი ევროპული ქვეყნის ასე ვთქვათ დიდი წარმომადგენლის ხრივ და აქ ჩვენ ესე ვთქვათ იმ პოპულარიზაციასთან დაკავშირებით მე მინდა ვთქვა ჩვენს ტექნიკურ ჯგუფს აჩვენოს ის მესამე ფირი რომელშიც ხათაშორის აი პოპულარიზაციის თვალსაზრისით ნაჩვენებია გადაღებულია ხატრული ფილმი ორ დიდ მეცნიერს შორის. სხვადასხვა ესე ვთქვათ, მიდგომები ახასიათებდა მათ. აი ჩვენ ვილაპარაკეთ ალექსანდრ ფონ ჰუმბოლდტზე, ის მოუსვენარი კაცი იყო, მოგზაურობდა რამდენი მილი გაიარა ძველს, ესე იგი სამყაროში, ახალ სამყაროში, რადიოდა მოგზაურობდა, ხანკანთან ჩადიოდა. მოკლედ რა ქვას მიმოწერა ჰქონდა, ჰქონდა ურთიერთობა ზიგე ესე ვთქვათ დარვინთან და მეორე მეცნიერი რომელიც თითქმის არ პოვებდა თავის საცხოვრებელ ადგილს გაუსი დიდი მათემატიკოსი გაუსთან და აი ამ ორი ადამიანის აი სხვადასხვანაირი ესე ვთქვათ ხასიათის ესე ვთქვათ დაპირისპირებაზე გაკეთებული არის ფილმი და ფილმსაც ზუსტად აი ეს ლეიტმოტივი გასდევს რომ სულ სხვადასხვა კუთხებიდან რა ჩვენ ხვდება ესე იგი ჩვენ ესე ხდება რაღაცნაირად ეს ერთი ჩელავი გაზულვა აწონა აი ამ ქვეყნისა აი ესეთი ფილმი გადაგახეთ აი ეს ესე ვთქვათ კანტანო ვიზიტი არის ეს მომენტი
ხო, ეს ახალი ფილმია, ფაქტობრივად 2013 წელს გამოვიდა და მართლაც უკვე შეგიძლიათ ფოთაშორის ინტერნეტში ნახოთ, აი ეს გაუსი იყო ეს მეთოდები, სწავლის მეთოდები, ბაშ გერმანული მეთოდები, როგორი იყო და ასე ვთქვათ, ჩვენს ახალგაზრდებს, რომელიც ჩვენი მოყოლებლები არიან და აინტერესებს ეს მეცნიერების ვთქვათ განვითარება, აი ამ დიდი ხალხის მაგალითზე შეუძლიათ მართლაც აი ამ ხატული ფილმი ნახოთ. Да, его не просто წარმოდგენა ამასთან დაკავშირებით. Слишком поздно понял. ძალიან საინტერესოა. ამ ბოლოს გახშირდა მეცნიერებზე ფილმების გადაღება. ძალიან საინტერესოა. ძალიან კარგი. გადაღებულია ძალიან კაი ხარისხია. 3D ხარისხი არის. გრაფიკაში არის გადაღებული და ეს შენერი იქნება და. ეხლა მაშინ ანუ როლანდ, მოდი ჩვენ თხოვოთ ახლა ჩვენს ტექნიკურ ჯგუფს პირველი პოსტერი გვანახოთ ჩვენ და იქ ჩამთვლილი იქნებიან ზუსტად აი ვინ არიან თქვენი invite speaker-ები, ესე იგი მონაწილეები ვინ არის და ამასთან დაკავშირებით შეგვიძლიათ მოკლე კომენტარებს გავაკეთებ მაგასთან დაკავშირებით. დიახ. ესე იგი ჰუმბოლდტის ფონდის კონფერენცია ამას აფინანსებს მთლიანად ჰუმბოლდტის ფონდი. დიახ. სხვადასხვა საკმაოდ ისეთი მნიშვნელოვანი თანხა არის. ისე რომ ამ კონფერენციის მონაწილეობა მათ მოწვეული მოხსენებლებისთვის და მოწვეული სტუმრებისთვის არის აბსოლუტურად უფასო, ყველაფერი ფინანსდება ფონდიდან. და მოწვეული ყავ ძალიან წარმოადგენლობითი შემადგენლობა ამ ემაზე. არა, ძალიან ხო დააბრუნეთ რა ის პირველი პოსტერი, რომელიც ჰქონდა და გამიჩერეთ ის. არ შეგვიშალოთ. აი ეს ხო ეს არ შეგვიცვალოთ. აი აქ ერთ-ერთი პირველია, ასე ვთქვათ, მომხსენებელი, ვინც არის ჩვენი ყველაზე ასე ვთქვათ გამოჩენილი პიროვნება არის მარია ესტებანი, რომელიც არის მსოფლიო გამოყენებითი და ინდუსტრიული მათემატიკის მსოფლიო ორგანიზაციის პრეზიდენტი. ამავე დროს ის ნობელის კომიტეტის წევრიც იყო, რომელიც ანიჭებს ამ ნობელის პრემიებს. არის პარიზის დოფინის ინსტიტუტის დირექტორი, მათემატიკოსი. და ნუ ყველაზე საინტერესო რაც არის, ეს ქალი არის ბასკი და ძალიან დაინტერესებული არის აი ამ კავშირებით, რომელიც შეიძლება არსებობდეს ქართულებსა და ბასკებს შორის, თუმცა საკმაოდ სკეპტიკურად უყურებს ისევ როგორც ბევრი სხვა აი ამ პირდაპირ ასე ვთქვათ ჯერ დილეტანტურ დონეზე დამყარებულ კავშირებს, მაგრამ შეიძლება რაიმე სიღრმისეული კავშირიც არსებობს. მას ყოველ შემთხვევაში ის არ ყოფილა საქართველოს შარშანუნდა და ჩამოსულა კავკასიის მათემატიკოსთა კონფერენციაზე, მაგრამ ვერ მოახერხა იმის გამო, რომ ექიმებმა აუგრძელეს ჩამთავრობის მდგომარეობის გამო ჩამოსვლა და წელს აუცილებლად ჩამოვალო და აგერ ველოდებით სამში ჩამოვალო. ეს ბასკი რომელი? საფრანგეთის ბასკეთია თუ ესპანეთის ბასკეთია თუ როგორ არის? მე მგონი საფრანგეთი, აი ეს უკვე ზუსტად ვერ გეტყვით. მე მგონი საფრანგეთის ბასკეთია, რადგან საფრანგეთში მოღვაწეობს უფრო ალბათ ბასკეთი. ნუ მაყურებლისთვის ვიტყვით, რომ აი ეს 4 მუშკეტერიდან დარტანიანი ეს გასკონელი იყო და ზოთ ბასკი იყო ფაქტიურად წარმოშობით. ხო, ძალიან საინტერესო ფაქტია. გარდა ამისა, აი ვთქვათ ჩვენ მაში კონფერენციაში ერთ-ერთი ორგანიზატორი არის იგივე დავით ლორდკიფაინზე, რომელიც არის ჰუმბოლდტის პრიზიორი, როგორც გითხარით, ბოლო პრიზიორი საქართველოსთან. თემურ ფირაშვილი ჩამოდის, ის ინგლისში მოღვაწეობს ამჟამად, ჰუმბოლდტის პრიზიორი, ისიც გააკეთებს მოხსენებას ბატონ თამას. აი ნახეთ რომ მიაქციეთ ყურადღება United Kingdom, ესე იგი რეკოს გაერთიანებული სამეფოს სახელით მოდის ქართველი კაცი თემურას ფირაშვილი. ნუ იქ მუშაობს ახლა და იმიტომ ასე ვთქვათ წარმოადგენს იმას. დიახ, თამას გამყრილიძეც ღებულობს მონაწილეობას და ბევრი სხვა საკმაოდ ცნობილი კარგი ასე ვთქვათ მოღვაწეები. სხვადასხვა საინტერესო არის ამ თვითონ ამ ჰუმბოლდტ კოლეგიის თემა. დიახ, ეს მნიშვნელოვანია. ეს არის მეცნიერება საქართველოში, განვითარების პერსპექტივები და ჰუმბოლდტის ფონდის როლი. ნუ ეს ჰუმბოლდტის ფონდის როლი გასაგებია, ძალიან დიდ როლს თამაშობს, იმიტომ რომ ეს მხარს უჭერს როგორც წესი კარგ ახალგაზრდებს არჩევს ყოველთვის და გამოარჩევს მათ იმით, რომ დაპატიჟებს ხოლმე 2 წლით გერმანიაში სამუშაოდ. უქნის ჩვენიერ პირობებს. და ნუ ჩვენ ახლა მართალი გითხრათ მეცნიერებაში ისეთ გზაჯვარედინზე ვდგავართ, რომ შეიძლება ძალიან კარგი განვითარება მიიღოს მეცნიერებამ საქართველოში, კარგი ბიძგი მიიღოს, განვითარებული მეცნიერება საქართველოში ყოველთვის იყოს სამწუხაროდ ბოლო 20 წელია ძალიან დაკნინდა მისი როლი სხვადასხვა მიზეზების გამო, მათ შორის ვერ გამოვრიცხავ სუბიექტურსაც, არა მარტო ობიექტური მიზეზები იყო ამისი. სუბიექტური მიზეზები იყო ის, რომ აი ყოველ შემთხვევაში წინამთავრობაზე ნამდვილად გაკვდა ყურადღება.
და ძალიან გვაგვდაგია რომ მეგონი პირიქით ძალიან ბევრი დაგვაკლეს და ბევრი წაგვართვეს კიდევაც თუნდაც იგივე ჩვენი შენობა მათემატიკის ინსტიტუტის შენობა არ მარტო ჩვენი გამოყენებითი მათემატიკა გამოთვლითი მათემატიკის ინსტიტუტის შენობაც წაიღეს ჩვენგან და ადეკვატური ჯერ არაფერი არ მოუციათ დღემდე იმედი არის რომ ეს გამოსწორდება და უცნაურად ბანალურად დაღმოაჩინა აი ამ წყალდიდობამ რომ თურმე გჭირდება ხო გეოლოგები გჭირდება გეოფიზიკოსები გჭირდება ის ინსტიტუტი გჭირდება და ეხლა მე მგონი ხოლოდ გაუნათლებელმა ადამიანმა შეიძლება თქვას რომ მათემატიკოსი არ გჭირდება ან გეოლოგი არ გჭირდება გეოლოგი გჭირდება პირდაპირ გეოლოგიური კვლევებისად მათემატიკოსი გჭირდება იმისთვის თუნდაც სხვას დავანებო თავი რომ კვლევები და გამოყენებითი და რაღაცა თუნდაც იმისთვის რომ კარგი მათემატიკოსი გარეშე კარგი ინჟინერს ვერ ახსნა არ მითხრას არავინ რომ მივა ერთ რაღაცას შეუშობენ მათემატიკო წაიკითხავს წაკითხვა რომ შეუძლია ლექციის ის გაზრდის კარგი ინჟინერს არა კარგი ინჟინერს გაზრდის მხოლოდ კარგი მათემატიკოს აი მაგალითად ხოთაშორის ტექნიკურ უნივერსიტეტში თავის დროზე არა იყო ესეთი მიმართულება გვირაბების და ხიდების მშენებლობა აი იქ ისეთი დონე იყო მათემატიკის რომ ყველას არ შეეძლო და ემთავრებინა გამოსულიყო ინჟინერი ეს გვირაბების გაკეთება ეს პატარა საქმე კი არ არის ხიდების გაკეთება რასაკვირველია იქ არის უახლესი მიღწევები გამოიყენება ხოლმე დრეკადობის თეორიის და ასე შემდეგ. იგი ბზარების თეორია, დრეკადობის თეორია, მასალათა გამძლეობა, ეს ყველაფერი არის წმინდა მათემატიკა და კარგი თეორიული კვლევების გარშე და კარგი სპეციალისტების გარშე ასეთ სპეციალისტ ჩვენ ვერ გავზდეთ ვერასოდეს. ბატონო ილია ვეკუ ასწავლიდა ხოდაშორის აი ამ ფაკულტეტზე ტექნიკურ უნივერსიტეტში მე. ჩვენ ამაშია, ასწორეთ ამ მიმართულებით გვაქვს ძალიან დიდი ტრადიციები. იგივე მუსხელიშვილი დიახ, მუსხელიშვილი იყო დრეკადობის თეორიის გამოჩენილი სპეციალისტი. ილია ვეკო იყო დიფერენციალური განტოლებების და დრეკადობის თეორიის გამოჩენილი სპეციალისტი. გარსების თეორიაში აქვს უზარმაზარი წვლილი შეტანილი, რომელიც გამოიყენება სწორედ აი ესეთი კონსტრუქციების შენებლობაში, იმ სპორტსასახლის გადახურვა და ასეთ რაღაცა, ეს ყველაფერი გარსების თეორიის საშუალებით ხდება გათვლა. კუპრაძე, ბიწაძე რამდენი გვარი დაგესახლოთ ძალიან გამოჩენილი მათემატიკოსი იყო და ძალიან დიდი ტრადიციები იყო შექმნილი და სამწუხარო არის რომ ხელშეწყობა არისო რომ ახალგაზრდები წამოსულიყო ახლა ჩვენი თაობას კიდევ აქვს ასე ვთქვათ ენერგია და შესაძლებლობა რომ ეს კვლევები გააგრძელოს და იმასაც მაგრამ აი ჩვენს იქით თაობა ეს 20 წელი ისეთი ჩავარდნა იყო რომ ახალგაზრდებში იშვიათი არის ნიჭიერი ახალგაზრდა რომ წამოსულიყო რა პირობებში უნდა წამოსულიყო როდესაც ხელფასები არ ქონდა კოლევით ინსტიტუტებს არც უნივერსიტეტებში არც ყველა ეხლა იქნება რაღაც პირობები და იმედია რომ გამოსწორდება მაგრამ და ზუსტად ჰუმბოლტის ფონდი ეხმარებოდა ჰუმბოლტის ფონდი ერთი ორი მეცნიერს რომელიც წაიყვანდა და ასაქმებდა მადლობის მეტი არაფერი მეთქვის ა ჰუმბოლტის ფონდზე კიდე ერთი ჩამოდის და ამ ხელა კონფერენციას ატარებს სრული თავისი ხარჯით არა და დიდი ხალხი ჩამოდის ეხლა გარდა ამისა, ამას ეხლა უკვე სხვა კონფერენციაზეც გადავიდეთ. არა, უკაცრავად, აი ბატონო, თქვენ თვითონ როგორი განვითარება უნდა გქონდესო მეცნიერებასო საქართველოსო, ის თემატიკა რომ არის, აი ფუტბოლის კლუბს დაკავშირებით. მოდით აი ეს მომენტი დავამთავროთ, ეს თუ რამე არსებობს უკვე მოსაზრებები ამასთან დაკავშირებით და მე გადავიდეთ აი წმინდა მოსაზრებები. აი რა მოსაზრებები არსებობს ამაზე ჩვენ გვექნება დისკუსია. დიახ. დისკუსია და ეს ჩატარდება ასე ვთქვათ 4 ივლისით იხსნება ეს კონფერენცია და 6 ივლისამდე იმუშავებს. 4 კვირა მეგონი ხო? დიახ, დიახ. ნუ ჩვენთვის კვირა დღეს არ აქვს მნიშვნელობა, რასაკვირველია. 4 ივლისი იხსნება და აი სწორედ კვირას 4 ივლის საღამოს აკადემიაში გამართება დისკუსია სწორედ აი ამ თემაზე. რეფორმა, მეცნიერების რეფორმა საქართველოში, პერსპექტივები და კონსეკვენსა, შედეგები. დიახ. და იქ გაჟღერდება იმედია ჩვენ ველით რომ იქ წარმოადგენები იქნებიან ძალიან დიდი წვლილის შეტანა შეუძლია ამაში აგრეთვე რუსთაველის ფონდს გარდა მეცნიერების განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს გარდა რუსთაველის ფონდსაც იმიტომ რომ ის პირდაპირ ასე ვთქვათ ხელწიფება მას მეცნიერების კარგი დაფინანსება და კარგად შერჩევა იმ გრანტების და ასე შემდეგ რომელიც ძალიან დიდ გავლენას ახდენს მეცნიერების განვითარებაზე. იმიტომ რომ ჩვენთან სამწუხაროდ წინამთავრობამ მას აკნა ხელფასებს არ გვენიშნავდა და ამბობდა რომ თქვენ გრანტები უნდა მიიღოთ და იმით დაფინანსდეთ. ეს არ არის რასაკვირველია სწორი პოლიტიკა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ის იყო რაღაც გარკვეული კარგი რაღაცა რაც მეცნიერებას დაეხმარა მაინც რომ ოდნავ წელში გამართულიყო. და ეს უნდა გაგრძელდეს. ჩვენ ველით ფონდის წარმომადგენლებს, სამინისტროს წარმომადგენლებს, აკადემიის წარმომადგენლები იქნება, აკადემიური წრეების წარმომადგენლები იქნებიან, უცხოელები იქნებიან. იგივე მარია ესტებანი მაგალითად თავის მოხსენებას
მათემატიკაზე მოგვიანებით წაიგითხავს აი ვოტას კონფერენციაზე, ის რჩება ორ კონფერენციაზე. და აი ამ ჰუმბოლდტ კოლეგის შეხვედრაზე, კონფერენციაზე, ის წაიგითხავს მოხსენებას, როგორ ფინანსდება მეცნიერება ევროპაში. როგორ ფინანსდება მეცნიერება ევროპაში. მე იმედი მაქვს, რომ ამას ყურს უგდებენ ჩვენი. თუმცა იციან ალბათ ინფორმაცია, ახლა ხელეწეფებათ, რომ ინფორმაცია მოიპოვონ და მოპოვებული დაქვთ კიდევ სამინისტროს, მაგრამ ფართო საზოგადოებისთვის მასთან შეიძლება ვთქვათ, ის იგივე დისკუსიაში მონაწილეობას მიიღებს და დაინტერესებული ხალხი რომ მოვიდეს, იქ დასრება არ იქნება რთული თავისუფალია შედარებით და კითხები რაც გაჩდება, ალბათ მარია ესტებანის და ყველა თუ ხომ მონაწილეთ, სიამონებით უპასუხებენ ამას. ჩვენ ასე ვთქვათ, გვინდა გავარკვიოთ რა შედეგები აქვს ჯერჯერობით ამ მეცნიერების რეფორმას. რაღაც ცოტა დაიძრა ამ ბოლო დროს, მაგრამ იმედია რომ კიდევ აჩქარდება ეს პროცესი და იმიტომ რომ ჩვენ ბევრი დრო არა გვაქვს. ჩვენ ახლა მე პირადად მათემატიკაზე ვიტყვი. მათემატიკაზე არის თითქმის კატასტროფული მდგომარეობა. ახალგაზრდები, ახლა ჩვენ თუ არ მოვიზიდეთ უახლოეს 10 წლის განმავლობაში არ გავზარდეთ მთელი პლეიადა ახალგაზრდების, ამას ჩვენ ვერავინ არ დაგვახმარებს, ვერც დასავლეთი და ვერც აღმოსავლეთი და ვერც ჩრდილოეთი. ჩვენ თვითონ უნდა გავზარდოთ ჩვენი ახალგაზრდები, რომლებიც შემდეგ თავიანთ თავზე აიღებენ მომავალეთაობების აღსდას, ასე ვთქვათ, ეს კლავ წარმოება უნდა შეწყვეტილი იყოს აქამდე. ჩვენ ახლა სამწუხაროდ მათემატიკაში 4-5 ახალგაზრდა, ნუ კარგით 6-7 საქართველოში ვინც მუშაობს, ისეთი რომელსაც აქვს უნარი რომ მომავალთაობა კიდევ გაზარდოს და თქვა დისერტაციები დააცვევიოს უხმო, ძალიან ცოტა არის ასეთ ხალხი დარჩენილი და ამათი რიგები თუ არ გამრავლდა და ჩვენ დროზე არ მივიღეთ ზომები, აბსოლუტურად კატასტროფულ მდგომარეობაში აღმოჩნდება. ჩვენ რა უცხოეთიდან ჩამოვიყვანთ სპეციალისტებს და ქართულად წავაკითხებთ ლექციებს სტუდენტებისათვის? ჩვენი სპეციალისტები უნდა გყავდეს რა, აი ეს მდგომარეობა უნდა გამოსწორდეს. პრობლემა რა არის? იცი, ზოგიერთი ჩვენი ნიჭიერი ესე მათემატიკოსი ეხლა უცხოეთშია წასული და თუ აქ ის შესაბამისი პირობები არ შეიქმნა, იმას გაუჭირდება ჩამოსვლა. ფათაშორის, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით ხო რა ქვას მართლა ზაიქინგ სკოლაში არიან და უშად გასაგრულია. იქ ჩვენი ახალგაზრდები წასული, იგივე და აი იგივე ფირაშვილი, შარგოროცკი, ბევრი არის წასული. ახალგაზრდაობიდან შეიძლებაფოს გერმანიიდან, ჯემიდან, ამერიკაში არის ჩამოდეს ახლა ისეც ჰუმბოლდტის იმის წევრი არის კურსი. გიორგი ჭკადუა ახალგაზრდა და გიორგი ჭკადუა, ნუ გიორგი ჭკადუა შეიძლება დაბრუნდეს ის ყოველ შემთხვევაში დოქტორანტურაში და ბევრი არის, მაგრამ თუ შესთავაზეს კაიპირობები ხო დარჩება იქ და შესთავაზებენ ეჭვიც არ შეგეპაროთ და გაცილებით უკეთესი იქნება იმათი პირობები, ვიდრე ჩვენი პირობები. მაშინ ჩვენ და უნივერსიტეტში დაბრუნება ახლა თითქმის გამორიცხული, ყველა უნივერსიტეტში ადგილები შევსებულია, კონკურსები ტარდება და იქ რთული არის შეღწევა ძალიან კარგი მეცნიერისთვისაც. ერთადერთი საშუალება იქნებოდა კვლევით ინსტიტუტში, მაგრამ კვლევით ინსტიტუტებში ახლა დაიწყო, ასე ვთქვათ, გარდაქმნები რაღაცა, მაგრამ კვლევით ინსტიტუტებში ჯერჯერობით არ არის ის პირობები შექმნილი, რომ ახალგაზრდა დაინტერესდეს კვლევით ინსტიტუტში მოსვლას. ჩვენ და ამავე დროს ეს არის სრული კატასტროფა იმის გამო, რომ თქვათ, მათემატიკის ინსტიტუტი, სადაც მე ვმუშაობ, რაზმაძის სახელობის მათემატიკის ინსტიტუტი, წლების განმავლობაში სანამ ეს კატასტროფა დაიწყებოდა და ჩვენ აქვე გრძელავდნენ დოქტორანტების აყვანას, ჩვენ ვიყავით ნომერ პირველი, ვინც ამზადებდა მაღალი დონის მათემატიკოსებს. პირდაპირ გეტყვით, რომ 12 ყველაზე მაღალ რეიტინგული, მე მაქვს ციტრების ინდექსები ხედველობაში პირველ რიგში, მაღალ რეიტინგული მათემატიკოსი და რომელიც გაზრდილი იყო საქართველოში 50 წლის განმავლობაში, 11 ჩვენ ინსტიტუტშია აღზრდილი. 12-დან 11. ერთი არის გამოთვლითი მათემატიკის ინსტიტუტში. და რა გამოდის, რომ 20 წელია ჩვენ აგზავნილ გვაქვს დოქტორანტების აყვანა. ეს ხო არის მავნებლობა. ამაზე მეტ მავნებლობას მეცნიერებას ვერავინ ვერ მიაყენა. არა და ბუნებრივია გამოიწვია. იცით რა, აი თქვა ტერო დაგხსნოდა. ეს არის ხო სწავლი, ესე იგი სწავლისა და კვლევის ერთობლიობა. გამოდის თქვენ ინსტიტუტი ხართ უნივერსიტეტში და ამავე დროს არახავთ. ხო, ახლა ვითომ რაღაც შეცვლა არის დაგეგმილი, მაგრამ ჯერჯერობით ისეთი რადიკალური გადაწყვეტილება არ არის ოფიციალურად, ჩვენ არავითარ უფლება არ გვაქვს დოქტორანტები ავიყვანოთ. და სხვათა შორის უბრალოდ თქვენ ბზანეთ 4-დან 6-მდე იქნება აი ეს ჰუმბოლდტის აი ეს კოლექს არა, ესე უხახით და შემაჯამებელი სხდომა იქნება ამავე დროს აი ამ ჰუმბოლდტ კოლეგის დამთავრებისა, სადაც უკვე შედეგებზე შეიძლება საუბარი და რამდენადაც მე ვიცი თქვენ დაპატიჟებული გყავთ VIP სტუმრები ეს საქართველოს ხელისუფლებიდან და იმედია იმათვისაც საინტერესო იქნება ამის მოსმენა და ალბათ იმედია გვეწვევიან და რასაკურველია გაგვიზიარებენ თავიანთ ხედვებს რა უნდა გაკეთდეს, რისი გაკეთება შეიძლება და რა გაკეთება უახლოვდება. პირველ რიგში თქვენ მოგისმინოთ პროფესიონალებს აი ამ საქმის პროფესიონალებს.
ეს კარგი ფორმატი ამ შესაძლოა ასეთ შეხვედრისა, იმიტომ რომ სულ ჩვენ ველით დაბადებული ხო სამინისტრო წარმოადგენლები განსაკუთრებით და ფონდის წარმოადგენლები, კარგი ფორმატი იქნება სწორედ დისკუსიაში მონაწილეობა, იმიტომ რომ იქ უფრო თავისუფლად და უფრო ის, მაგრამ აი ეს დასკვნითი ხდომა 6-ში 9 საათზე დილას აკადემიაში უნდა შედგეს და ეს არის ამავე დროს აივოტას კონფერენციის გახსნის ცერემონია. აი აქაც მნიშვნელოვანი არის ჰუმბოლდტის ფონდიდანაც ველით ჩვენ ჩამოსვლას მესამე პირის თვითკოს ასე არის დაგეგმილი რომ შეიძლება იქიდან ჩამოვიდეს მესამე პირი ჰუმბოლდტის ფონდიდან. და ხო არ იცით აი რამხელა ბიუჯეტი აი ამ ფონდს რამხელა აქვს საქართველოს ბიუჯეტზე მეტია თუ ნაკლები? აა გაცილებით მეტი უნდა იყოს საქართველოს ბიუჯეტზე. მე რამდენადაც ვიცი იქ არის ლაპარაკი ათეულობით მილიარდზე. ანუ ამ ფონდის მესამე პირი წარმოგიდგენთ რამხელა ესე ვთქვათ. ხო რასაკუთრებული დიდი გავლენიანი პირი არის. ეს ზღვა და აი ფაქტობრივად ჩვენ ესე ვთქვათ გადავედით უკვე აი ამ პირველი კონფერენციიდან უკვე აი ვოტოს კონფერენციაზე, რომელსაც ესე იგი შემაჯამებელი ხდომა იქნება 6-ში და აი ამ ჰუმბოლდტის და ამავე დროს გახსნა იქნება აი ვოტას. რა არის აი ვოტა? რაღაც უცნაური აი ვოტა იშიფრება, ეს არის უკვე წმინდა მათემატიკური კონფერენცია და თანაც მათემატიკური ყველა მიმართულებას არ მოიცავს, ეს არის ოპერატორების თეორია ძირითადად და იშიფრება ასე. ну ახლა მე არ მინდა ინგლისურად international workshop და ასე შემდეგ ქართულად ეს ხერს ასე საერთაშორისო workshop-ი ოპერატორების თეორიაში და გამოყენებებში და ну იქ ეს არის 26-ე კონფერენცია 26-ე ეს პირველად არ დაგდება საერთაშორის მისი დამაარსებელი არის ჰუმბოლდტის მეორე ესე ვთქვათ აი ამ ბლოკის დიახ აი ეს პოსტერი ვანახოთ აი ნახეთ ეს არის თქვენი პოსტერი ამ სერიის დამაარსებელი არის მე ამით ვამაყობ კიდევაც ჩემი მასალებელი ჰუმბოლდტის პრიზიორი ჰუმბოლდტის პრიზის მფლობელი ისრაელ გოხბერგი რომელიც მოღვაწეობდა კიშინევში მოლდავეთში სანამ იქ ვიყავ მასთან ასე ვთქვათ ასპირანტურაში სწორედ დავიცავე მასთან დისერტაციის თბილისში იყო ჩამოსული დაცვა აქ შედგა და შემდეგ ის წავიდა ისრაელში 74 წელს და ძალიან გამოჩენილი მეცნიერი გახდა ის ვოლფის პრემიის ლაურეატი უამრავი საერთაშორისო აკადემიების ნიდერლანდების ამერიკის და ასე შემდეგ წევრი არის და ის მან დაარსა ეს აივოტას კონფერენციების სერია. ეს აივოტას კონფერენციები ტარდებოდა მრავალ ქვეყანაში: კანადა, ამერიკა, სამხრეთ კორეა, ის სამხრეთ აფრიკის რესპუბლიკა, ინდოეთი, ნიდერლანდები, ჰოლანდია, ანუ გერმანია და ასე შემდეგ. უამრავ ქვეყანაში ტარდებოდა და მაგრამ არც ერთხელ არ ჩატარებულა აღმოსავლეთის ბლოკის ქვეყნებში, როგორც ჩვენ ვამბობთ, რაც საბჭოთა კავშირს ჰქონდა ჩაბღუჯული და პირველად ტარდება სწორედ აღმოსავლეთის ბლოკის ქვეყნებში, საქართველოში. ეს იყო ჩემს ევროპაში შეიძლება ითქვას, რომ პირველად ტარდება. არა, ევროპაში არა, ეხლა თქვა და გერმანიაში ყოფილა ეს ჩატარებულა, ჰოლანდიაშიც ჩატარებულა, საფრანგეთში, აღმოსავლეთში არა, ევროპაში ლაპარაკობ. აღმოსავლეთ არც უნგრეთში, არც პოლონეთში ასეთ არ ჩატარებულა, ხო თქვი, აღმოსავლეთის ბლოკის ქვეყნებში და ჩვენ შემდეგ ჩატარდება უკვე ამერიკაში და შემდეგ გერმანია აღმოსავლეთ ყოფილი აღმოსავლეთ გერმანიაში ქემნიცში აპირებენ ჩატარებას. ეს უკვე გადაწყვეტილებები როგორ წესი 2-3 წლით ადრე მიიღება საჩატარდეს ეს კონფერენცია. და რატო არის ესე გამორჩეული და უშუალოდ აი ოპერატორების თეორიასთან დაკავშირებით და მისი აპლიკაციაში გამოყენება. ეს არის გემოვნების მიხედვით ასეთი კონფერენციები ტარდება სხვა მიმართულებითაც. სხვა მიმართულებითაც და მისი დამაარსებელი, სწორედ ჩემი მასალებელი გოხბერგი იყო ოპერატორების თეორიის სპეციალისტი პირველი. ეს ფაქტობრივად ბევრის მომცველია რა, ფაქტობრივად ოპერატორს შეხედავ, შენ დიფერენციალური განტოლებების ინტეგრალს აიღებ და უშუალოდ იქ და სხვა ათასნაირი ის. ნუ აქ თან ისე თემატიკაც ფართია, ეხლა მაგალითად ალბათობის თეორიას აქ რთულია შეიყვანო თვითონ, მაგრამ შეიძლება რასაკვირველია, შენ თუ ამას ჩამოყალიბებ ეს როგორც ვთქვათ ოპერატორების თეორიის ამოცანას, გიდების მიერ ალბათობის თეორიის ამოცანას, შეიძლება ისეთ შეიყვანო გამოთვლითი მეთოდებით შეიძლება შევიდეს აქ და ყველაფერი ეს უნივერსალური ის არის მაინც ჩარჩო, რომელშიც ჩაჯდება ძალიან ბევრი მიმართულება. მაგრამ ნუ მაინც ძირითადი არის ოპერატორების თეორია. აქ ვინ არის მოწვეული და ვინ არიან ესე იგი white speaker-ები და ვინ ილაპარაკებენ ამას, აი ცოტა უფრო დაწროლებით აი ეს პოსტერი რო ვანახოთ და თქვენ რო ის თუ შეიძლება ტექნიკურ ჯგუფს თხოვთ ის პოსტერი დაგვიბრუნოთ და გამივიდიდონ. ამის საშუალება თუ არსებობს, დიახ, აი ინ white speaker-ები არის იქ უფრო გადიდებული სახით რო ვნახოთ, დიახ, აი ჩანს აქ თუ ნაკლებად. მე ვიტყვი რამდენიმე გვარს დავასახლებ თვითონ აი ვოტას ასე ვთქვათ მოწვეულ მოხსენებლებზე ვილაპარაკებ.
ჯერერთი თვითონ იგივე მარია ესტაბანი, ეს არის მოწვეული მომხსენებელი იქაც. დიახ. მერე ნუ თქვათ რომელი ქვეყნებიდან არის ძირითადად ახლა აქ? ხო, ნუ ქვეყნები ახლა ამერიკიდანაც არიან, ინგლისიდანაც არიან. ინგლისიდან მაგალითად, ნუ იგივე ევგენი შარგოროცკი, რომელიც აქ არის გაზრდილი და არის, ნუ ჩემი მოწაფე არის, ისიც არის მოწვეული მომხსენებელი. გერმანიიდან არიან მაგალითად ბიოჩერი, ძალიან ცნობილი მათემატიკოსი, რომელსაც აქვს მიღებული კრუპის პრემია გერმანიაში. მერე, ნუ ახალი ზელანდიიდან დაწყებული, ახალი ზელანდიიდანაც ყავს მოწვეული მომხსენებელი. პროგრამაც არის მზად უკვე მიერ გადმოვა, იმის პოსტერიც არსებობს შემდეგი, აი დაუშვათ ეს პროგრამა, რომელიც დამისტილია. ეს პროგრამის ყდა არის, ასე ვთქვათ, პროგრამების ის უკვე გამზადებული, ამათ ჩვენ ყველაფერი მოამზადეთ. პროგრამა ცალკე არის 6-10 რიცხვი, ესე იგი 4 წლებში, 20-ში იწყება. 4-ში ვიწყებ და 10-მდე გრძელდება. ფუტბოლის კლუბი მერე მოდის, ესე იგი 6-დან იწყება, 6-დან 10-მდე. ამდე იქნება და შემდეგ მესამე კონფერენციაზე გამზადებულია, კიდე აბსტრაქტების გამზადებულია, ხდესების ამ კონფერენციის გამზადებულია და აი გამოიტანა ჩვენ ტექნიკურმა ჯგუფმა აი ეს პოსტერიც, კიდე აბსტრაქტების პოსტერი და 10-ში ხდება ესე ვთქვათ დასრულება, ხო? ეხლა დიახ 10-ში დასრულება. ეხლა მე იმაზეც მინდა ვილაპარაკო რაოდენობაზე. ჰუმბოლდტის კონფერენციაში ჩვენ მოწვეული ყავს 100-მდე მონაწილე. დიახ. და იმაში აი ამ აივოტას კონფერენციაზე მონაწილეთა რიცხვი ალბათ 200-ს გადააჭარბებს. ისევე ბათუმი, ხო, მე არ შემიძლია არ აღნიშნო, რომ ძალიან დიდი ხელშეწყობა მაქვს მეცნიერება საქართველოს მეცნიერებათა აკადემიიდან, ეროვნული მეცნიერებათა ეროვნული აკადემიიდან მისი პრეზიდენტი და ვიცე-პრეზიდენტებისაგან. ჩვენ იქ მის მათ შენობაში ვატარებთ ამას და ყველანაირად გვიწყობენ ხელს, რომ ეს ჩავატაროთ. აგრეთვე უნივერსიტეტში. უნივერსიტეტშიც, ну, в общем, თქვა ჩვენი მედუა პროფესორი, უნივერსიტეტი ჯავახიშვილის სახელობის უნივერსიტეტის პირველ კორპუსში იქნება. ჩვენ დილის ხდომები გვექნება მეცნიერებათა აკადემიაში, მაგრამ სადილის ხდომები, ხო, პლენარული, სადაც ჩვენ 1-2 დარბაზი გჭირდება, მხოლოდ მათ აქვს ამის პირობები. მაგრამ სადილის შემდეგ ტარდება უკვე მოხსენებები პარალელურად 10 სექცი 11 სექციაში. ოღონდ 11 სექციაში და აკადემიას ამის საშუალება არ აქვს, რომ 11 აუდიტორია მას არ გააჩნია. ამიტომ ეს ტარდება ჯავახიშვილის უნივერსიტეტში და მიუხედავად სიცხისა და მიუხედავად იმისა, რომ მათ კონდიციონერები არ გააჩნიათ, იმედია, რომ პირობები მაინც იქნება საკმაოდ. მეტეოროლოგები პირდებიან აგრეთვე. ძალიან ცხელი დროს მოგვიწია ამ კონფერენციის ჩატარება, მაგრამ იმედია, რომ ასე ვთქვათ, იქნება იმის პირობები, უნივერსიტეტის დაგვეხმარება, რომ შევქმნათ პირობები სტუმრებს, რომ კარგად იმუშაონ აი ამ 4 დღის განმავლობაში. ხო, თუმცა 6-დან 10-მდე არის ეს 4 დღე კერწამობს და სწორად თქვი, იმიტომ რომ ერთი დღე დასვენება არის და ჩვენ მათ ვინა გავაცნოთ ისე როგორც ჰუმბოლდტ კოლეგის დროს, ჩვენი ერთ-ერთი მიზანი არის, რომ საქართველოს ღირსშესანიშნაობებით გავაცნოთ მას სტუმრებს, ეს იქნება ჯვარი თუ სიღნაღშია დაგეგმილი აგრეთვე ექსკურსია და ამას ისინი სიამოვნებით ამისთვის წინასწარ ასე ვთქვათ არიან განწყობილი, რომ ეს ამათ ნახავენ საქართველოს ღირსშესანიშნაობებს. ეს ჩვეულებრივი პრაქტიკა ნებისმიერ საერთაშორისო აი უცხო ქვეყნებში კონფერენციებზე აუცილებლად არის სოციალურ პროგრამას უძახიან, იმიტომ რომ ფაქტურად არ არის მეცნიერები ასე ვთქვათ ვიწრო ხედვის ხალხი, იმათ აინტერესებს ძალიან ის კულტურა, რომ ქვეყანაში წავლენ, ქვეყანაში გაცნობა სურთ და ეს ცოცხალი ურთიერთობები ისაც ძალიან მნიშვნელოვანია. თქვენ სიცხე ახსენეთ, მაგრამ სიცხისთვის ბოდიშს და წამალიც მოუძებნეთ, არა, ამ სიცხეს ესე ვთქვათ დამაგვირგვინებელი აი ამ კრიალოსანი კონფერენციების, არა? ხო, გასაგებია. ბათუმის კონფერენცია გაქვთ ხედავობაში, არა? დიახ. მანამდე მინდა კიდევ ერთი დავუმატო, რომ ჰუმბოლდტ კოლეგის ერთი დღე მას არ აღმინიშნავს, გითხართ რომ ეს აკადემიაში ტარდება მთლიანად. აივოტა ტარდება ორ ადგილას, ეს არის აკადემია და ჯავახიშვილის უნივერსიტეტის პირველი კორპუსი. ჰუმბოლდტ კოლეგიც ტარდება ორ ადგილას. აკადემიაში და ერთი დღე კვირა დღე ჩვენ დაგეგმილი გვაქვს გავატაროთ მუზეუმში. საქართველოს მუზეუმში. ბატონ დავით ლორდკიფანიძე მიგვიწვია. Ну, იქ სტუმრები იქ შესანიშნავების გაცნობის გარდა იქ ლექციებსაც მოისმენენ და ნუ ერთი დღე ვიმუშავებთ მუზეუმში. მუზეუმში და თბილისში თუ გადიხართ ისე გარეთ? არა, არა, ეროვნულ მუზეუმში და ნუ გარეთ გასულ ასე ვთქვათ, ჯვარი და მცხეთა და მერე სიღნაღი, ესეც დაგეგმილი არ, მაგრამ ეს უკვე იქნება ექსკურსიის სახე იქნება ამას. არა, დმანისში ხო არის გასულ ამას კი? არა, დმანისში
თმანისში სხვადასხვაგვარად ჩვენ იყო დავით გარეჩიც გვინდოდა წასვლა, მაგრამ ну, барем прозаული ის არის ასეთი ის, რომ იქ ამ სიცხეში რაღაც გარკვეული საფრთხე იქნება ხოლმე ქვეწარმავლების და რაღაცის და აღარ გავრისკეთ იქ დაგებმა ექსკურსიების. კეთილი, ესე თბილისი პაბლოში ჩატარდება ეს. თბილისის პაბლოში, მაგრამ ხო გითხარით, ციგნახში გასვლა და მცხეთა ჯვარი და ასე შემდეგ. გარდა ამისა, ჩვენ სოციალურ პროგრამას სხვათაჩორის ამას ყველა რაკეთებს, მაგრამ ჩვენთან ეს ტრადიციად გავხადეთ, უკვე მუსხელიშვილის კონფერენცია ჩავატარეთ, შემდეგ კუპრაძეს მიძღვნილი კონფერენცია ჩავატარეთ. ტრადიციად გვაქვს გამხდარი, რომ ყოველდღიურად ვუტარებთ ექსკურსიას თამხლე პირებს, იმიტომ რომ ბევრი ჩამოდის მეუღლესთან, შვილთან ერთად. და იმათ რო ასე ვთქვათ არ მოიწყინონ ქალაქში, ჩვენათ ვთავაზობთ ყოველდღიური ექსკურსიებს. ნოუ-ხაუა შეიძლება თქვას სპეციალურად. ნოუ-ხაუ არ არის, ხანდახან ხდება, მაგრამ ეს სისტემატურად როგორ ჩვენ მე არც არ მინდა ხოლმე თალო გითხრათ, ამიტომ კარგია. ეხლა შეიძლება გადავიდეთ იმ მესამე კონფერენციაზე, რომელზეც თქვენ აი უცებისას სიცხეში აწუხებს არა, მე შეიძლება ბათუმიაშვილოს არა. დიახ. ხო, მესამე კონფერენცია ჩვენი ტრადიციული მათემატიკური კონფერენცია არის, მე-6-ე ტარდება უკვე. ვატარებთ ამას ბათუმის უნივერსიტეტში ხოლმე. წელს მე განსაკუთრებით ბევრ მონაწილეს ველით მასში, 200-ზე მეც მონაწილეს ველით იქაც. ყოველ შემთხვევაში 200-მდე ნამდვილად არის, უკვე თეზისების კრებულში უკვე არის შესული თითქმის 160-მდე თეზისი. და ეს ჩატარდება ბათუმის უნივერსიტეტში, იქიდანაც მეცნიერებათა აკადემიასთან ერთად ვატარებთ ისე, ეროვნულ მეცნიერებათა ეროვნულ აკადემიასთან ერთად ბათუმის უნივერსიტეტში ჩატარდება, მათგან გვაქვს დიდი ხელშეწყობა აგრეთვე და ნუ მე იმედი მაქვს, რომ იქაც ხალხი არ დარჩება, ასე ვთქვათ, გაწმილებული, როგორც ყოველთვის, ჩვენ ყოველთვის კმაყოფილი იყო ხოლმე ადამიანები ბათუმის კონფერენციით. იქაც ეს ტარდება 11-ში არის, ასე ვთქვათ, თავისუფალი დღე, გადავდივართ ბათუმში 12-დან 16-მდე. იქაც მოწვეულ მოხსენებლებს შორის არის ძალიან ცნობილი მათემატიკოსი, მაგალითად იგივე იურგენ ლაიტერერი. მე ფრანკული ლიგი ამერიკიდან, ეს ლაიტერერი გერმანიიდან არის. თქვენ წარმოიდგინეთ, ბრუნეიდანაც კი ყავს ჩამოს, თუმცა ის უკრაინელია და მაგრამ ბრუნეიში მუშაობს ამჯერად, ვიქტორ დიდენკო იქიდან. ჩვენი ქართველებიც აკეთებენ მოხსენებას ეს ქართული მათემატიკოსები წაგდუა მეგონი ხო? ჭკადუა აკეთებს, დიახ, ოთარ ჭკადუა. ჯანგველაძე თემური. თემურ ჯანგველაძე. დიახ, მე ახლა გავიხსენო გაცრა. მაშინ თხოვთ ჩვენ ეხოს შეგვაშველონ პოსტერი, მესამე პოსტერიდან დაახლოებით და იქ შეგვიძლია ჩვენ ხო ტექნიკურ ჯგუფს თხოვთ მესამე პოსტერი გვანახოს, ეს თვითონ ბათუმსთან დაკავშირებით 3-1 და 3-2 და 3-3 თხოვთ, აი ეს პოსტერი გვანახოთ. 3-1. ხო, აი დიახ, აი ეგ არის ცოტა გავადიდოთ კიდეც და ნახოთ, ახლა მოწვეული მოხსენებლები, invited speakers, ესე იგი, აი ეგ შეგვიძლია დაწურლებით ნახოთ, ხო? ხო. ვაჟა ტარიელაძე იგივე საქართველოს. ფირაშვილი თემური თვითონაც. ფირაშვილი თემური კი აკეთებს იქ. გუბელაძე, მაგრამ ეს უკვე საქართველოსთან არ არიან ესენი, ასე ვთქვათ, მაინც მუშაობენ, წარმოადგენენ. მამლუქები არიან, ხო? დიახ, დიახ. გამოთქვი ეს ისა და ახლა უკვე ამას სისტემატურად გავატარებთ მომავალ კონფერენციებზე, ახლაც ამას ვატარებთ უკვე ნაწილობრივ, რომ ჩვენ გვინდა რომ ეს ბათუმის კონფერენცია გახდეს ჩვენი მათემატიკური დიასპორის შეხვედრის ადგილი, რომ ისინი წელიწადში ერთხელ მაინც ჩამოვიდნენ და შეხვდნენ ჩვენ ახალგაზრდებს იქ. და იმათ ვინც დაინტერესებული არის მათემატიკით, რომ ესაუბრონ მათ მათემატიკაზე, წაუკითხონ მოხსენებები და ამყარონ პირადი კონტაქტები, აი სწორედ ჩვენმა საზღვარგარეთ წასულმა ჩვენმა თანამოვლე რომლებიც იქ მუშაობენ და ნუ ამიტომ ახლა ვთქვათ იქ თქვენ ნახეთ გვარები ფირაშვილი, გუბელაძე, შარგოროცკი აქ იქნება თბილისში და ასე შემდეგ, ესენი ასე ვთქვათ აქტიურ მონაწილეობას ღებულობენ და მოხსენებებს კეთებენ. შარშანი ხო მე მგონი ამერიკიდან ჩამოვიდა ჩვენი რეკოს თანამემამულე არა, რომელიც სეულშიც იყო მაშინ და იქაც მოხსენება გააკეთა. თქვენ ყავთ ხელოვნებაში შათაშვილი. დიახ, დიახ, დიახ. ის გამოჩენილი მათემატიკოსია ჭეშმარიტად. შათაშვილი არის ძალიან ცნობილი მათემატიკოსი, ის სეულში ის იყო ერთ-ერთი მოწვეული მოხსენებელი, რომელიც მათემატიკაში ითვლება, ვთქვათ, იგივე ნობელის პრემია ჩვენთან არ არის, მაგრამ ასე ვთქვათ, ფილცის მედალის შემდეგ ყველაზე დიდ ასე ვთქვათ მიღწევად ითვლება, როდესაც შენ ხდები მოწვეული მოხსენებელი საერთაშორისო კონგრესზე. აი ეს 4 წელიწადში ერთხელ რომელიც იკრიბება. 4 წელიწადში ერთხელ იკრიბება და იქ არჩევენ ძალიან ისეთი
კაცრის შერჩევის პრინციპით ხდება შერჩევა და შათაშვილი იყო ერთ-ერთი მათგანი. შათაშვილი იყო შარშან ჩამოსული, დიახ, ეს იყო კავკასიის მათემატიკოსთა კონფერენცია. ის შემდეგ ბათუმშიც წამოვიდა. მაგის გარდა იყო კიდე მისი, ასე ვთქვათ, მეგობარი და ასე ვთქვათ, საერთო მასალებელი იყო თქვათ გამოჩენილი მათემატიკოსი ფადეევი, ტახტანჯანი, ის ქართველი არ არის, მაგრამ ლეონ ხოდია ხო, ლეონ ტახტანჯანი. მაგის ხოთაშორის ტახტანჯანის ცირი თბილისიდანაა, თქვენ მოგახსენებათ, რომ წინაპრები ისიც თბილისელები არიათ. დიახ, დიახ, ესე იგი, ასე ვთქვათ, მაინც მე ვთვლი, რომ ჩვენი დიასპორაა ესეც. დიახ, რა ვიცი, აი ეს მე მგონი კარგი საქმეკეთება ამ სამივე კონფერენციით, განსაკუთრებით ბათუმში ჩვენ უკვე ეს მე-6 ჯერ ვატარებთ. პირველი კონფერენციასთან შედარებით, ეხლა რომ შეადაროთ მოხსენებების დონე, იგივე ჩვენ ეხლა საქმეთანაც გვაქვს თეზისების მომზადება და ჩაბარება კულტურა, ასე ვთქვათ, გაცილებით უფრო მაღალი არის უკვე, იმიტომ რომ ამ ყველაფერი მნიშვნელობა აქვს, როდესაც კაცი წლების განმავლობაში ცდილობს, რომ კარგად წარმოაჩინოს თავისი ნაშრომი და ამის საშუალება ეძლევა ისე, რომ არ უწევს მას საზღვარგარეთ წასვლა და უამრავი თანხების დახარჯვა. ბათუმში ჩამოსვლა ალბათ იმდენი დაუჯდება ადამიანს, მე ვაბა ახლა მივლინებებს ინსტიტუტებიც აძლევენ, ახლა რაღაც საშუალებები გაჩნდა ინსტიტუტებშიც, რომ მივლინებები მისცენ თავიანთ თავში და თვითონ თავისი ჯიბიდანაც რო დახარჯოს, თქვათ იქ ერთი მარტო თვითმფრინავის ბილეთზე არ ეყოფა ის, რაც ბათუმში ეხარჯება ადამიანს და მნიშვნელოვანი როა კარგი მათემატიკოსები ჩამოგყავს, მათთან ურთიერთობას ამყარებენ, მათ ლექციებს ისმენენ და თვითონაც აკეთებენ მოხსენებებს და აქვს საშუალება რომ თავი გამოიჩინო. და ბანალურად ადრე ხოთაშორის ესე იგი საქართველოს მათემატიკოსთა კავშირი ყოფდა აი ამ ყოველწლიურ კონფერენციებს, სადღაც სექტემბრის თვეში ან ხანდახან ოქტომბერში, ნუ უფრო იმ პერიოდში, როდესაც ბათუმის უნივერსიტეტში სტუდენტები არ იყო ხოლმე. დღეს მე მგონი შანსი არსებობს, რომ სტუდენტები მიც დაესწრნენ და ფაქტურად რახან ივლისის 10-ა და უშუალოდ 16-ია, ჯერ არ არის და თხოვილები ხო სადღაც გამოცდების მომავალში შეიძლება კიდეც დაესწრონ და მათთვისაც საინტერესო შეიძლება იყოს და მე უნდა ერთი რამე აღვნიშნო ახლა ბატონო როლანდ, რომ აი ამ დიდი სიდუხჭირის პერიოდში ძალიან დიდი საქმე გააკეთეთ თქვენ და თქვენმა კოლეგებმა, ვინც ყოველწლიურ კონფერენციებს ატარებდით მათემატიკოსებისა. რატომ? რა მოხდებობაში? იმიტომ რომ დონე მოწეული აი ამ ხალხისა იყო ძალიან მაღალი და ოდესაც აქ აქაურ მეცნიერს არ ქონდა საშუალება მასიურად ყველას დაუშვათ გასულიყო უცხოეთში და უცხო ქვეყანაში კონფერენციაში მიიღო მონაწილეობა, ფაქტიურად მშობლიურ ქვეყანაში მას შეეძლო ეს დიდი რეფორმის მეცნიერები ენახა, მათი იდეებისთვის მოესმინა, მისულიყო გასაუბრებულა, თავისი რეფორმის იდეები შეთავაზებინა და ეს ისეთი უნიკალური საშუალებაა, იმიტომ რომ აი მე ჩემ თავზე გამოვსადე ახლა, მოგეხსენებათ ერთი თვის წინ ვიყავი პორტუგალიაში ამაზონაში და მე იქ იმდენი ესე ვთქვათ მეცნიერი ვნახე, დიდი მეცნიერი, რომელიც თბილისში ნამყოფი იყო, ბათუმში ნამყოფი იყო და ეს დიდი მადლობა თქვენ ჩვენი კავშირის პრეზიდენტს, მის მართველ ჯგუფს და ყველა იმას, ვისაც აქტიურ მონაწილეობას ღებულობს ამასთან დაკავშირებით. და კიდე ერთი შენიშვნა ის, რომ ადრეო მართლაცო ვითხრა იქ მონაწილემ, რომ საქართველოდან ძალიან ცოტა მათემატიკოსი მოდიოდა ხოლმე საზოგადოებრივ კონფერენციებზე და ეხლა იმატაო. აი ეს მომენტი ზუსტად რომ არსებობს და უშუალოდ თქვათ ერთი უნივერსიტეტებს გაუშტაც საშუალება რომ თავიანთი გაჩნდა მეტი. ესე ვთქვათ ესე იგი აკადემიური პერსონალი გააგზავნონ ხო? აი მივლინებაში ახლა მე სოხუმის უნივერსიტეტის ხელმძღვანელობის მადლობის მეტი არაფერი მას გვის, იმიტომ რომ მოახერხეს და ჯერ მოსკოვში მომცეს საშუალება გამოსულიყავი ჩემი რა ქოს მოხსენებით, აგერ ახლა პორტუგალიაში ამადორაში ეს ხო ფინანსებთან დაკავშირებულია რა, ასევე სხვა უნივერსიტეტებსაც. შემდეგ თქვენ ახსენეთ აი რუსთაველის ფონდი. რუსთაველის ფონდი ძალიან დიდ როლს თამაშობს კი. დიახ, ახლა ძალიან ბევრი ღებულობს სამოგზაურო გრანტებს, გრანტებს უბრალოდ სადაც სამოგზაურო თანხები ძდება. სპეციალური არის გრანტი, შენ ესე ვთქვათ უცხოეთში კონფერენციაზე დასასწრებად. ეს სპეციალური გრანტია, გარდა იმისა, რომ კლევით გრანტში შეიძლება რაღაცა მოიგო და რაღაც წარმატებას მიაღწიო, არის სპეციალური გრანტი მოკლევადიანი მივლინებებისა აი ამ კონფერენციებზე და თავარია ახლა მან ყველაფერი იდეა კარგია, რეალიზაციაც მოხდა შესაბამის დონეზე და ეს მხოლოდ წაადგება ჩვენს მეცნიერებას. მე ესე ვფიქრობდი. შეშმარიტად. ინსტიტუტში ახლა ჩვენ ხელფასების ფონდი გაგვიზარდეს. ნუ ახლა რასაკვირველია ხელფასი ძალიან მცირე არის დღესაც, მაგრამ მაშინ საერთოდ იყო მიზერული აბსოლუტურად და ნუ ამას შესაბამისად მოყვა მივლინების თანხებიც და აი ეს იწევს იმას, მაგრამ ახალგაზრდები არ არიან, ეცეთ რომლებიც წავიდოდნენ.
ეგ არის ყველას დიდ უბედურო. ახალგაზრდები გვაკლიან, ვინც მათემატიკით იქნება დაინტერესებული. იმიტომ რომ რატომღაც წარმოუდგენიათ, რომ თუ ეკონომიურზე წავა, აუცილებლად წარმატებული კარიერა ექნება და მათემატიკაში მე მგონი ძალიან ბევრი მაგალითები გვაქვს იმის, რომ წარმატებული კარიერა გაიგეთ ახალხმა. თქვათ იგივე, რომ დავიწყოთ მუსხელიშვილი და ვეკოა და კუპრაძე და ასე შემდეგ, აქ უამრავი მათემატიკოსები ეხლა წელს მაგალითად იგივე აივოტას კონფერენციაზე ჩვენ აღვნიშნავთ ჩემი მეორე მასწავლებლის, უბრალოდ პირველი ის იყო და მეორე იყო გოხბერგი, ვინც უნივერსიტეტში მზრდი და ასე ვთქვათ, ბორის ხვედელიძის 100 წლისთავი. ისიც წარმატებული კარიერის მაგალითი არის მათემატიკაში. უბრალოდ მას გადაასახლეს აი უკუღმართი რეჟიმის გამო 50 ომის შემდეგ გადაასახლეს, მაგრამ 50-51 წელს იმ ადამიანმა მოახერხა რომ იმ გადაასახლებაში სადღაც კოლმეურნეობაში ამუშავებდნენ და დისერტაცია დაწერა იქა და ჩამოვიდა და 56-ში დისერტაცია თბილისში დაიწყო, უკვე გამზადებული იქ გადაასახლების დროს დაწერილი. ამ ადამიანის 100 წლისთავი არის წელს და იმას ჩვენ აიბოტას კონფერენციაზე აღნიშნავთ. აჰა, და სხვათაშორის ბათუმის კონფერენციაზე დიდი მეცნიერის გამოყენებითი მათემატიკის ესე ვთქვათ დიდი გრუპა იყო ჩვენთან, ბატონ დავით გორძიზიანთან მიძღვნილი იქნება ერთ-ერთი სექციის მრავალი ხდომა იქნება 75 წლისთავის. და ხო, ნუ ის გარდაიცვალა, დიდი ხანი არ არის და მისი მემორიალური ის იქნება სესია. ამავე დროს იქნება იქვე ჩვენი ტრადიცია გვაქვს ბათუმში, რომ აღნიშნავთ ხოლმე ესეთ მრგვალ თარიღებს. შალვა მიქელაძის, აკადემიკოს შალვა მიქელაძე, მან საქართველოსში ჩამოაყალიბა ეს სწორედ გამოთვლით მათემატიკის მიმართულება, შეიძლება დავით გურძიზიანის მასწავლებელი იყო აკადემიკოსი შალვა მიქელაძე. აკადემიკოს შალვა მიქელაძე და 100 წლისთავია მე მგონი, არა? 120. 120 წლისთავია, რა? 120, 120, 120, ხო. Ну, იუბილეარი იყო, მგონი. თარიღია, ესე იგი. მრგვალი თარიღი არის და ესეც იქნება აღნიშნულია ჩვენ ტრადიცია და ამა ჩვენ გავაგრძელებთ მომავალ იმაშიც, დავხვეწავთ კიდევაც და რო ჩვენი აი ეს ადამიანები არ დარჩენ ყურადღების გარეშე, ვინც ასე დიდი წვლილი შეიტანა მათემატიკის განვითარებაში და ეს სწორედ სამაგალითო უნდა იყოს ახალგაზრდებისთვის, რომ მოვიდნენ მათემატიკაში იმუშაონ, ქართველები გვაქვს ამის ნიჭი. ჩვენ მარტო იმას რომ დაუგვირდეთ, რომ 22 აკადემიკოსთან საბჭოთა კავშირში ორი ქართველი იყო ამოდენა ქვეყანაში, რომ ერთი მე-11-ი ასე ვთქვათ ქართველები იყვნენ აკადემიკოსები. აი მათემატიკის განხრით. მათემატიკის განხრით. 22 აკადემიკოსი იყო, სულ აკადემიის წევრი და იქიდან ორი ქართველი იყო, მუსხელიშვილი და ბეკო. მაგრამ მერე ხო შეემატნენ? მერე კი მოგვიანებით შეემატნენ. ეხლა ვთქვათ გამყრელიძეც არის, რევაზ გამყრელიძე აკადემიის წევრი, მაგრამ ნუ ის ერთი რუსეთში მოღვაწეობს და მერე უკვე მუსხელიშვილის დროს არ იყო ის და ეხლა ვერ იტყვი რომ ერთდროულად იყო ის. ისინი ერთდროულად. და ბიცაძე არის ხო? ბიცაძე წევრგორესპონდენტი. წევრგორესპონდენტი იყო. დიახ. და მე რა მაინტერესებს ახლა აი ძალიან წარმოუდგენლობითი სამი კონფერენცია ტარდება. როგორ არის ფონდი აი ამ კონფერენციისა? რამე პრობლემები ხო არ შეგექმნა დაფინანსებასთან დაკავშირებით? რისიმეძე ხართ? ვინ არის ძირითადი სპონსორი? კარგი, ჰუმბოლტის ფონდი მა დაუშვათ თავისი წილი დააფინანსა. აი ვოტაში იქ როგორ არის საქმე? აი ვოტაში ცოტა უფრო რთულად არის საქმე, მაგრამ ჩვენ ჯერ კიდევ გვაქვს იმედი რომ მოვიპოვებთ შესაბამის თანხებს. ეს სხვადასხვაის რაღაც აი ბედის უკუღმართობას შეიძლება მივაწეროთ, რომ საერთოდ საკონფერენციო გრანტებს გასცემს რუსთაველის ფონდი. და წელს რაღაც ისე გადაება რეფორმასთან დაკავშირებით, მაგრამ ძალიან გვიან გამოაცხადეს ეს გრანტების კონკურსი. ჩვენ შეტანილი გვაქვს ამ გრანტების კონკურსზე, მაგრამ ეს ცნობილი გახდება აი უშუალოდ კონფერენციის დაწყების წინ და ეს ძალიან ძიმე მდგომარეობაში ყველა ჩემი საზღვარგარდან ჩემი მეგობრები მეგნებო, შეიძლება ძალიან მაგარი ნერვები გაქვს, რომ ამას უძლებ. იმიტომ რომ ამოდენა ხალხის მასა მოდის, ჩვენ ვალდებულება გვაქვს, აღებული და დაახლოებით 40-მდე კაცი უნდა დავაფინანსო და თანხა რაღაც სხვა საშუალებებიდან გვაქვს, მაგრამ ნუ ბოლომდე ასე ვთქვათ, შედად ვერ ვიქნები ნამდვილად. სკიპზე იმედი მაქვს, რომ ყველაფერი მოგვარდება უახლოეს ხანში. Ну, мит упро ракмос ეს ხდება უკვე ტრადიციული კონფერენციებია. სხვადასხვაის საზოგადოებრივ მეცნიერებს მოწონთ, სიამონებით მოდიან აქ, მოდიან, იმიტომ რომ აქ ხდება ესე თქვათ ისეთი გარემო, რომელსაც უქმნის საქართველოს მათემატიკოსთა კავშირის ხელმძღვანელობა, ბადონი როლანდის მეთაურობით. აკადემია უნივერსიტეტის აკადემია, რა თქმა უნდა, უნივერსიტეტი და ის სამეცნიერო გარემო, რომელიც საქართველოში აი
მიუხედავად იმისა, რომ ეს მუქფერებში დახატეთ, მაინც არსებობს და ეს ტრადიციები არსებობს და ეს ცოდნისადმი და მეცნიერებისათვის ერთგულება მაინც დიდია ჩვენ სერში. მე მინდა დიდი მადლობა გადაგიხადოთ ბატონო როლანდ მომზადებისათვის. წარმატებები გისურვებთ აი ამ სამივე კონფერენციის ჩატარების მხრივ. მე შევახსენებ ჩვენს მაყურებლებს, რომ ჩვენი სტუმარი გახლდა დღეს საქართველოს მათემატიკოსთა კავშირის პრეზიდენტი ბატონი როლანდ დუდუშევა და დაგემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე შემდეგ 4 შაბათამდე. მადლობა მოწვევისათვის.